ამბები, რომლებიც ცვლის მსოფლიოს. Mr. Gorbachev, tear down this wall. Наступает диктатура, заявляется всей ответственностью. ისტორიული მოვლენები, რომლებიც გლობალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. Ladies and gentlemen, we got him. გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს გარეშე მიიღება და ჩვენ გვეხება. Today, our fellow citizens are very free. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მე ვარ ქართველი და მაშაცა და მე ვარ ევროპელი. ერთად განვიხილოთ გლობალური ამბები. მე-7 სართული, პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. წინა გადაცემაზე ჩვენ საუბრობდით ბოლტონის დაგეგმილ ვიზიტზე. დღეს უკვე მოგვიწევს მის მიერ ფაქტობრივად დასრულებული ვიზიტი. ახლა სომხეთში იმყოფება საქართველოს. ხო, საქართველოს დეპუტატია, იმიტომ რომ 22-23 რუსეთში, როგორც ვიცოდით, და შემდეგ სამხრეთ კავკასიის სამი სახელმწიფო უნდა ენახა ბოლტონს, მაგრამ არ ვიცოდით რომელში მინდევრობა ვიცოდით, თანამიმდევრობა ვიცოდით, საიდან სად ჩავიდა და მისი პოსტიდან გამომდინარე. რომ ჩავა აზერბაიჯანში, სომხეთში და საქართველოს. აუცილებლად აღნიშნავდა აქედან გამომდინარე, რომ ამ თანამიმდევრობით ჩავიდა. ხო, ცხადია ანიშნავდა, თუმცა მაინც დიდი ალბათობა იყო, რომ სწორედ ასე მოხდებოდა. საქართველოში დაგეგმილი არჩევნები მაინც არჩევნების გამო მაინც ბოლოს იქნებოდა მისი ვიზიტი, როგორც წესი. ასეთი ვიზიტების დროს, როდესაც რამდენიმე ქვეყანა გაერთიანებული, ითვლება, რომ პირველი და ბოლო არის ის ქვეყნები, სადაც განსაკუთრებული ინტერესია. ითვლება ასე, თუმცა ცხადია ამაზე დაწერილი პროტოკოლი არ არსებობს ამ მიმდევრობასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ დიდი პრობლემები აქვს რუსეთთან დაკავშირებით ამერიკას, განსაკუთრებით 1997 წლის ხელშეკრულებიდან გამოსვლასთან დაკავშირებით, ამერიკის გამოსვლასთან დაკავშირებით, პირველი, რა თქმა უნდა, რუსეთში ვიზიტი იქნებოდა და არა მარტო ამ ფაქტორის გამო, ძალიან ბევრი ფაქტორის გამო, რაც რუსეთის როლს უკავშირდება საერთაშორისო პოლიტიკაში და ასევე ამერიკასთან ურთიერთობაში. შემდეგი იქნებოდა ცხადია აზერბაიჯანი და სომხეთი და საქართველოს იმის გამო, რომ აქ არჩევნები ტარდება. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია იმის გათვალისწინებით. არა ვთქვათ საპრეზიდენტო არჩევნები რომ არის და ვთქვათ ბოლო პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტი, ეს დიდად არ აინტერესებთ საერთაშორისო პარტნიორებს. ჩვენ როგორი წესით ვირჩევთ პრეზიდენტს, ეს ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, მათთვის მნიშვნელოვანია არჩევნები როგორ ტარდება. რა პრინციპების დაცვით და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლო დღეების განმავლობაში საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან, საქართველოს ჩამოსული დამკვირვებლების მხრიდან სწორედ ამაზე ხდება მინიშნება, რომ ეს არჩევნები როგორ ჩატარდება, ამაზე იქნება ძალიან ბევრი რაღაც დამოკიდებული. დაახლოებით მახსენდება 2012 წლის წინა საარჩევნო პროცესი, რომ აღარაფერი ვთქვა 2003 წლის არჩევნებზე. 2012 წლის არჩევნები, რომლის შედეგიც და ისიც რომ სააკაშვილმა დათმო, ფაქტობრივად დათმო ეს არჩევნები და აღარ გადაწყვიტა გამწვავება მაშინ. თუ გახსოვს, შიდა ქართლში ხაშურში დაიძაბა კიდეც სიტუაცია და შესაძლებელი იყო, როგორც მაშინ ფიქრობდით და ვარაუდობდით და არსებობდა ინფორმაცია, ყველა დაახლოებით რამდენიმე რეგიონში იყო მსგავსი რაღაც დაგეგმილი, სადაც თუ კი პროცენტულად რამდენიმე რეგიონში გამოცხადდებოდა არჩევნების ჩაშლად, მაშინ თავიდან ჩატარდებოდა და შესაძლოა ისეთი გამწვავების ფონზე, როგორც 2012-ის 1 ოქტომბრის არჩევნები ჩატარდა, ისეთი არ ყოფილიყო შემდეგი არჩევნები, რომელიც თუ კი ჩაიშლებოდა, თავიდან მოხდებოდა ჩატარება. აი ამ სცენარს ელოდებოდა ბევრი, ამ სცენარზე თუ წავიდოდა სააკაშვილი, ცხადია, ქვეყნის საქმე ძალიან ცუდად იქნებოდა და არა მარტო ქვეყნის საქმე, თავად მაშინდელი ხელისუფლებისაც. ამაზე არ წავიდა. უკვე თუ არ ვიცით კიდევ. საქართველოში. ჯერჯერობით საგარეო საქმეთა მინისტრს ხვდება. ეს რაც ვიცით. დანარჩენი ვის ხვდება, ჯერ კიდევ არ ცალიათ ჩვენს ხელისუფლებას, იცი ესეთი შთაბეჭდილება მრჩება ბოლტონისთვის. არ ცალიათ იმდენად გაურკვეველი პასუხებია დღესაც კი, როდესაც ხვალ ჩამოდის ეს ადამიანი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათანადოდ შევაფასოთ ეს ვიზიტი და ამ ვიზიტის მნიშვნელობა წინა გადაცემაზეც ვისაუბრეთ რუსამე და შენ ამაზე ხომ და ანუ ჯონ ბოლტონი არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის უსაფრთხოების მდივანი. ეს არის ამერიკის შემთხვევაში, ვთქვათ, საქართველოს ბოლო წლების პერიოდში ეს ანუ უშიშროების მდივანი, საბჭოს მდივანი არ არის ვთქვათ ისეთი მნიშვნელოვანი პოზიცია. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს არის უმნიშვნელოვანესი პოზიცია
განსაკუთრებით დონალდ ტრამპის ამ კაბინეტში, ეს არის თქვა კაბინეტის პოზიცია, ან იგივეა რაც მინისტრი ჩვენ შემთხვევაში და ბევრი ვილაპარაკეთ ბოლტონი და პომპეო არიან გადაწყვეტილებების მიღებასთან ყველაზე ახლოს საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებასთან ყველაზე ახლოს ამერიკაში. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია, ხო? აი პრაქტიკულად საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი არის ეს. და პლუს რომელსაც ავალია არა მარტო საგარეო საქმეთა საკითხები, არამედ უსაფრთხოების საკითხები. იმედია დღეს და ხვალ მაინც არტყვა, დღეს ნამდვილად არ ვთქვათ, რომ ეს ვიზიტი ემსახურება სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებას. როგორც თავიდა, როდესაც დაანონსდა, რომ ბოლტონი საქართველოს ჩამოდიოდა, რა განმარტებაც გაკეთდა ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ერთადერთი კომენტარი ის იყო, თუ რა დღის წესრიგით ჩამოდიოდა, რას ემსახურებოდა მისი მიზანი და მათ აი ეს თქვეს წინა გადაცემაზე ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, რომ ეს არ არის ბოლტონის საქმე და ცხადია ამისთვის ის არც დაკარგავს დროს, რომ ის ჩამოვიდეს საქართველოსთან რაღაც სავაჭრო ურთიერთობების, ეკონომიკური ურთიერთობების შესათანხმებლად. სხვადასხვა რას დავაკვირდით თუ იცი. ბოლტონის ეს ტურნე, ხო, რუსეთში და სამხრეთ კავკასიის სამსახელმწიფოში მაინც და მაინც არ შუქდება, თქვა ჩვენთან რომ ამისთვის არ გვცალია და ამაზე ბევრს არ საუბრობენ ეს ერთი. მაგრამ თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ამაზე ბევრს არ საუბრობენ. ბევრი არ იწერება, ხო? თუ დააკვირდი. მე მგონი რომ თლად ასეც არ არის რომ ბევრი არ იწერება. საკმაოდ ბევრი იწერება განსაკუთრებით პუტინთან გამართული შეხვედრის შემდეგ. სადაც ანუ არ მგონია რომ შენ მგონი რომ ყურადღების არ აქვს ისეთი მე მგონია რომ თვითონ ბოლტონი არის იმ ტიპის სახელმწიფო მოღვაწე რომელსაც მაინც და მაინც არ უყვარს მედიასთან ბევრი ურთიერთობა და თქვა განსხვავებით ჰილარი კლინტონისგან, ხო, რომელიც იყო სახელმწიფო მდივანი და რომელსაც თქვა სხვა პოლიტიკური ამბიციები ჰქონდა. შესაბამისად მედიასთან ბევრად უფრო აქტიური იყო მისი ურთიერთობები. კი, მაგრამ პრესკონფერენცია გამართა რუსეთში, გააკეთა განცხადებები და საკმაოდ ისეთი მწვავე განცხადებები ჰქონდა, რასაც ყურადღება რო არ დაუთმო, შეუძლებელია. მან ისიც კი უთხრა პუტინს, რომ ის ზეთისხილით არ ჩაუტანია მას რუსეთში. აი ძალიან მწვავენა თქვა, იმიტომ ამას ყურადღება არ დაუთმო, ძალიან ძნელი წარმოსადგენია. სპეციალისტის გასაგები რომ იყოს რაზეა საუბარი. ბოლტონი როდესაც პუტინს ხვდებოდა, შეხვედრამდე გააკეთა პუტინმა განცხადება, რომ ამერიკის გერბზე არის გამოსახული 13 ის არის და ეს პუტინის ხუმრობა იყო, ხო, ხუმრობა იყო და ზეთისხილი და თქვენმა არწივმა ეს ზეთისხილი ხო არ შეჭამაო, ასე მიმართა და ამას ბოლტონმა ესე ძალიან მშვიდად უპასუხა, რომ მას რუსეთში ზეთისხილი არ ჩაუტარია, რაც იმას ნიშნავს, რომ ის სამშვიდობოდ რაც პუტინს უნდა არ ჩასულა. საუბარი არის ამ ეტაპზე რუსეთსა და ამერიკას შორის დავის მთავარი საგანი არის. რაც ვახსენე გადაცემის დასაწყისში 1987 წელს რეიგანსა და გორბაჩოვს შორის მაშინდელი ამერიკის და საბჭოთა კავშირის ლიდერებს შორის გაფორმებული ხელშეკრულება საშუალო მანძილზე შეიარაღების არგაზდის შესახებ ძალიან რთული დიდი სახელი აქვს. საუბარი არის იმაზე, რომ საშუალო მანძილზე გამოსაყენებელი იარაღი არ უნდა შეექმნა არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს. ამერიკა ამბობს ასეთ რაღაცას, ტრამპ არაერთხელ განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში, რომ რუსეთი ამ პირობას არ ასრულებს და შესაბამისად ამერიკის ამ შეთანხმებაში დარჩენას აზრი არ აქვს, რადგან მithumetes რომ არსებობს კიდევ ჩინეთი, რომელიც თქვა ჩინეთი, ირანი და კორეა. ესენი უკვე ბირთვულ შეიარაღებას როდესაც აწარმოებენ. სხვათა შორის სტოლტენბერგმა გააკეთა განცხადება ნატოს გენერალურმა მდივანმა და თქვა, რომ რუსეთი ნამდვილად აწარმოებს ამ იარაღს, ანუ არ უღებს შეთანხმებას. საუბარი არის ნატო ამ იარაღს ეძახის CCS8. თვითონ ამ იარაღს მეორე სახელიც აქვს, შესაძლოა მსმენელებისათვის ეს უფრო გასაგები იყოს. Novator 9M729.
რუსეთი ისედაც არღვევს პუტინს, რუსეთი ისედაც არღვევს ამ შეთანხმებას. ნატო ადასტურებს აი ამ და ეს არასდროს როდესაც ნატოს გენდივანი ასეთ განცხადებას გააკეთებს, არ არის არც ჭორზე და არც ვიღაცის ნათქვამზე დამყარებული. ხო, ნუ რეალურად მაგრამ ნატოს თავისი დაზვერვა ხო არ ყავს, ან ნატოს გენდივანი გასაგებია, მაგრამ ნატოს არ ყავს, მაგრამ ნატოს გენდივანი არ აკეთებს ისეთ განცხადებას, თუ არ იქნება ის რაღაცა კონკრეტული დოკუმენტებით გაფორმებული და საუბარი სწორედ აი ამ კონკრეტულ იარაღზე არის, აი ამ CCS-8-ზე, რომელსაც რუსეთი აწარმოებს და ეს არის აი ამ ხელშეკრულებაში საუბარი იყო იმაზე, რომ ხმელეთზე განთავსებული საშუალო დისტანციის იარაღი, რომლის პარამეტრებია 500-500-დან 310-დან 3400 კილომეტრს. აი ასეთი მონაცემების იარაღზეა საუბარი. ატომ დიაპაზონის საშუალო რადიუსის. ხო, სარაკეტო იარაღის წარმოება მიწა. ხო. ეს არის აი ეს CCS-8 არის სწორედ აი ამ პარამეტრების მქონე იარაღია, რაც იმას ნიშნავს, რომ რუსეთი ამ იარაღს აწარმოებს, ეს დადასტურებულად თვითონაც არ უარყოფენ. ამას უბრალოდ ისინი ამბობენ, რომ არ არის არჩდება ამ პარამეტრებში, ხო? რეალურად არის ის, რომ რუსეთი არ ღვევს ამ შეთანხმებას, ანუ ბალანსი ირღვევა, რაც რისი დაცვაც იყო ცივი ომის პირობებში დადებული იმისათვის, რომ ერთ მხარეს არ ქონოდა განსაკუთრებით მეტი იარაღი და დარღვეულიყო ბალანსი აი ამ იარაღის გამოყენების საშიშროების თვალსაზრისით. მაგრამ რა პრობლემებს შექმნის ეს და როგორ პასუხობს ამერიკა და ასე შემდეგ რა პასუხი აქვს, ჩვენ ამაზე რეკლამის შემდეგ უნდა ვისაუბროთ. ეთერში ახლა რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ ცხადია ისევ აი ამ თემით დავბრუნდებით. მეშვიდე სართული პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. საბავშვო აქციების ფესტივალი PSP-ში. მხოლოდ PSP-ში. ბავშვის მოვლისა და ჰიგიენის საშუალებებზე განსაკუთრებული ფასდაკლებები და აქციები. ნუბის, სებამედის, პლატის, სორველ ქეას, ზიაიას, ბიოდერმას, ჯონსონის გარკვეული პროდუქცია 30%-მდე ფასდაკლებით. PSP. ყოველთვის სასარგებლო აქციები თქვენი პატარებისთვის. არჩევნებთან დაკავშირებულ თქვენთვის საინტერესო საკითხზე ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ CESCO-ს სატელეფონო ცენტრში ნომერზე 251 00 51. გამარჯობა, ჩემთლია დაგეხმაროთ. სერიოზულად უნდა მომართოს CESCO-ს. მხოლოდ ყრუდას მენადაქვეითებული პირებისთვის განკუთვნილია ვიდეო ზარის მომსახურება. თქვენი სურვილის მიხედვით ოპერატორები გიპასუხებენ ქართულ, აზერბაიჯანულ, სომხურ ენებზე. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის არასამუშაო საათებში შეგიძლიათ ხმოვანი შეტყობინების დატოვება. ხოლო CESCO-ს ვებგვერდზე მოქალაქეებს, როგორც საქართველოდან, ისე საზღვარგარეთიდან, ონლაინ ჩათის მეშვეობით კონსულტაციას გაგიწევენ. მოქმედებს ინფორმაციის ავტომატურად, ხმოვან რეჟიმში და მოკლე ტექსტური შეტყობინებით მიღების სერვისები. პრემიუმ კლასის ნაღდი ბავარიული ალა უმაღლესი ხარისხის სურნელოვანი სვია ზედაზემი სანკარა უნიკალური წყალი ასე იხარშება ლუდი რომელიც დაბადებულია იმისთვის რომ იყოს პირველი ზედაზემი აბარა 2-946-966 პირველი რადიოს სარეკლამო სამსახური სოფლიო პოლიტიკა და ჩვენ მეშვიდე სართული პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში გიორგი საბანაძე და რუსამა ჩაიძე პირდაპირ ეთერში ვართ საუბრობთ სოფლიოში მიმდინარე ამბებზე ამჯერად ჯონ ბოლტონის ტურნეზე რუსეთის ფედერაციასა და სამხრეთ კავკასიის სამ სახელმწიფოში ესე იგი ამბავი არის ესეთი 22-ში 23-ში ბოლტონი იყო რუსეთში მათ შორის შეხვდა რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს შემდეგ იგი იყო აზერბაიჯანში და დღეს ის არის სომხეთში, სადაც თქვა რომ პირდაპირ თქვა მე რაც ვნახე ცოტა ნიუსებიდან ინგლისურ ენაზე პირდაპირ თქვა რომ ხარს უჭერს ახალი ხელისუფლების ქმედებებს, აქტივობას და კორუფციასთან და სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში. პაშინიანს შეხვდა რომელიც პაშინიანი რა სტატუსით შეხვდა რუსა? მოვალეობის შემსრულებელი, პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი, ის კიდევ არ დაამტკიცა პარლამენტმა, ცოტა გადაუხვევთ რამდენიმე წუთით სომხეთში მიმდინარე პროცესებს რომ შევხედოთ. პაშინიანი მას შემდეგ რაც გადადგა პრემიერ-მინისტრობის თანამდებობიდან არის მოვალეობის შემსრულებელი
პარლამენტმა გუშინ კიდე მეორედ არ დაამტკიცა მისი კანდიდატურა და ეს იმას ნიშნავს, რომ ვითარდება სწორედ პაშინიანის სცენარით. უკვე დაინიშნება ვადამდელი ძალიან მალე დაინიშნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. გავახსენეთ ჩვენს მსმენელებს, რომ კონფლიქტი მოქმედ პარლამენტსა და ამ პარლამენტის მიერ დანიშნულ პრემიერ-მინისტრ პაშინიანიშვილს სწორედ აი ამ რიგარეში არჩევნების დანიშნვასთან დაკავშირებით დაიწყო. პაშინიანი, როდესაც დაინიშნა პრემიერ-მინისტრად, მაშინ ამბობდა, რომ მაისამდე ჩატარდებოდა ვადამდელი არჩევნები და მას შემდეგ, რაც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში დამაჯერებლად მოიგო მისმა ძალამ, მან გადაწყვიტა, რომ არჩევნები ეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ახლავე ჩაეტარებინა და ამან გამოიწვია დეკემბერში გამოიწვია გაღიზიანება პარლამენტში ძველი მმართველი გუნდის წევრებს, რომლებიც უმრავლესობაში არიან. და სწორედ აი ამ უმრავლესობამ, იმიტომ რომ არსებობდა გაზაფხულზე მიმდინარე პროცესების მათთან შეთანხმდნენ კონკრეტულ საკითხებზე და ფაქტობრივად პაშინიანმა ეს დაარღვია და ამიტომ ამ შემთხვევაში არ არის მართალი იმ დეპუტატებთან, იმ უმრავლესობასთან, ყოფილ უმრავლესობასთან, რომლებიც ყოფილი მმართველი ძალას წარმოადგენენ, არ არის მართალი შესაბამისად ამ შემთხვევაში იმ ადამიანები, იმ თქო პარლამენტის იმ ნაწილზე არის სიმართლე, თუმცა მისი დამტკიცება კვლავ ვერ შეძლეს და ერთი მცდელობის უფლება კიდე აქვს პარლამენტს და თუ კი ეს კანდიდატურაც შევარდება, უკვე ინიშნება ვადამდელი არჩევნები. ეს იმას ნიშნავს, რომ სომხეთში არის ისევ პოლიტიკური კრიზისი და ინიშნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რაც სცენარი სწორედ აქეთ კერმინდი, სწორედ ასეთი იყო გუშინ პაშინიანის შეფასებაც. აი ამ ვითარებაში ჩადის ზუსტად ამერიკის სახელმწიფო მდივანი. ხდება პაშინიანს და მხარდაჭერას უცხადებს მის მთავრობას, უბრალოდ მხარდაჭერას უცხადებს იმ ქმედებებს, რომლებიც განახორციელა მისმა მთავრობამ, თქვა სიტყვით რომ ზუსტად კი საინტერესო ხო, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში რაც პაშინიანი პრემიერ-მინისტრი გახდა, ძალიან აქტიურად ჩადიან დასავლელი ლიდერები სომხეთში და აქტიურად უჭერენ მხარს იმ პროცესებს, რაც სომხეთში ვითარდება. მერკელი, ბოლტონი, მანამდე იყო საფრანგეთის პრეზიდენტი ჩასული მაკრონი კი და ძალიან კარგი შეხვედრებია, რო უყვარხობენ შურს. მეც მინდა რომ ჩვენთანაც იყოს ასეთი შეხვედრები. და განცხადებებიც კეთდება, ისეთი განცხადებები გარაშკარად მხარდამჭერი ისინი უჭერენ რეფორმებს, თუმცა ვნახოთ, ეს პაშინიანის პოზიცია არის ის, რომ თუ მას ჭირდება პარლამენტში ის მხარდამჭერები, ვინც მის რეფორმებს გაიზიარებენ. ვნახოთ რა რეფორმები ის გაატარებს. ალბათ უკვე იანვრიდან, იმიტომ რომ თუ კი დეკემბერში გაიმართება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, უმრავლესობით აშკარად მისი ძალა მოვა. სხვათა შორის სომხეთში გუშინ ერთი ახალი პარტია შეიქმნა, სომხური ოცნება. ხო, ქართულ წყაროებში ვნახე და ჩემ Facebook news feed-ში ვნახე. ხო, დიდად ხა მეცხადია სომხური არ ვიცი, სამწუხაროდ სომხურ წყაროებს რო ვეცნობოდე. სხვათა შორის ეს ვნახე, მომხდა რომელიღაცა არაქართულ საიტზე, სადაც იყო რა თქვა, რომ სომხეთში ეს ახალი პარტია რომ შეიქმნა ამ სახელწოდების პარტია, არ მახსოვს სად ვნახე ზუსტად. როდის ჩამოდის ბოლტონი, ხომ არ ვიცი, დღეს საღამოს თუ ხვალ დილით? საქართველოში ვიზიტებს მართავს ხვალ. ხვალ ჩამოდის, როგორც მაქვს ინფორმაცია, დღეს ბოლტონს საქართველოში არ ელოდებიან. ის დღეს რომ ჩამოდიოდეს, მოლოდინი მაინც იქნებოდა, კარგი თქვათ, ვის ხვდება, ეს არ ვიცით და რა საკითხებზე უნდა იყოს, უბრალოდ დახვედრისთვის მაინც იქნებოდა მზადება. უცნაურია, ძალიან უცნაურია. ეს სამუშაო ვიზიტი, ეს არ არის ოფიციალური ვიზიტი, ხო? ეს სამუშაო ვიზიტია, კი. სამუშაო ვიზიტი ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან არჩევნების წინ 2 დღით ადრე, არჩევნებამდე 2 დღით ადრე ჩამოდის ამერიკის ადამიანი, რომელიც დიდწილად განსაზღვრავს ამერიკის საგარეო პოლიტიკას, ხო? საგარეო პოლიტიკას განსაზღვრავს, უსაფრთხოების პოლიტიკას განსაზღვრავს და ყველა იმ თავარ საკითხს, რაც ასე მნიშვნელოვანია არა მარტო საერთაშორისო პოლიტიკისთვის, არამედ ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. იმედი მაქვს, რომ ხვალ სათანადო შეფასებები გაკეთდება. თუმცა მანამდე ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ამერიკასა და რუსეთს შორის ურთიერთობებზე ვსაუბრობდით, სადაც შეხვედრა რის გამოც საკითხები რის გამოც ეს შეხვედრა შედგა, რის გამოც იყო ჩასული ბოლტონი ამერიკაში. სხვათა შორის ბოლტონი პუტინს რომ შეხვდებოდა, ეს წინასწარ არ იყო დაანონსებული. ხო, არა, ვიცოდით პატრუშევი, ვიცოდით ლავროვი, ხო? დაანონსებული, დღის წესრიგი ბოლტონის ცნობილი არ იყო პრინციპში.
არ იყო ცნობილი არც რუსეთში ბოლომდე, თქვა რუსეთში ორი შეხვედრა ვიცოდით, აზერბაიჯანში არაფერი ვიცოდით, სომხეთში არაფერი ვიცოდით და თქვა საქართველოს შემთხვევაშიც არაფერი ვიცით. ხო? არაფერი არ ვიცით, მაგრამ საქართველოში ვნახოთ რაზე იქნება საუბარი, არჩევნები რო იქნება თემა ცხადია იქნება საინტერესო რომ აზერბაიჯანში ვიზიტისას რაც გაკეთდა განცხადებები ამ ვიზიტის შემდეგ იყო საუბარი რომ ის შეეხო კონფლიქტების თემას, ყარაბაღის თემას შეეხო და შეეხო ანტიტერორისტულ საკითხებს და ტერორისტულ საკითხებს. აზერბაიჯანში ტერორისტული საკითხების განხილვა ცოტა უცნაურად მეჩვენება სავარაუდოდ, თუმცა მეტი განმარტება კონკრეტულად რა მიმართულებით ილაპარაკეს, რა საკითხები განიხილეს, ამაზე ინფორმაცია არ ყოფილა, უბრალოდ იყო რომ ეს ორი მთავარი საკითხი იყო მისი და ალიევის შეხვედრისას. საქართველოში ალბათ ტერორიზმის საკითხიც იქნება, კონფლიქტების საკითხიც იქნება. ტერორიზმის საკითხი იქიდან გამომდინარე, რომ სულ ახლა ძალიან მალე ხდება ერთი თვე, რაც საქართველოში ანტიტერორისტული ოპერაცია ჩატარდა, ხო? ერთი წელი უკაცრავად ერთი თვე არა, ერთი წელი. თუ ზუსტად მახსოვს 21 ნოემბერი იყო, როდესაც ტერორისტების აყვანის ოპერაცია ჩატარდა. ხო, ერთი წელი შესრულდება 21 ნოემბერს. ამიტომ ეს თემა საქართველოსთვის არ არის უცხო, შესაბამისად თუ კი ეს ანტიტერორისტული თემა და ტერორიზმის საკითხი გააქტიურდა აზერბაიჯანში, იქნება საქართველოშიც, მაგრამ მე მაინც მგონია რომ საქართველოში მაინც მნიშვნელოვანი იქნება არჩევნების თემა. თავისი პოლიტიკიდან იმ არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით, რაც ხდება დღეს საქართველოს მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, ყველა ჩამოსული დამკვირვებელი, საერთაშორისო დამკვირვებლებიც აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ ეს არჩევნები წეღანაც ვახსენე, ეს არჩევნები უნდა იყოს ტესტი საქართველოს ხელისუფლებისთვის დემოკრატიულობის თვალსაზრისით. წინაპირობები არის ძალიან ცუდი წინაპირობებია. თავი რომ დავანებოთ იმ ჩანაწერების გამოქვეყნებას, რაც სახელმწიფოს ინსტიტუტების მუშაობაზე თუ არ მუშაობაზე მიუთითებს, ეს კიდევ სხვა პრობლემაა. თავდასხმა არასამთავრობო სექტორზე და შეტევა მედიაზე. აი ეს ორი საკითხი არჩევნების წინ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაზეც ეს დღეს ვისმენდი საერთაშორისო ამ დამკვირვებლების შეფასებას და ეს ამ ორ თემაზე კეთდება განსაკუთრებული აქცენტი. მით უმეტეს, როდესაც ხდება არასამთავრობოების, სამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულები სწორედ აი ამ საარჩევნო პროცესში, დაკვირვებაზე და ასე შემდეგ. ის მოსაზრება, რომ ეს თავდასხმა განპირობებული იყოს სწორედ იმით, რომ ხელისუფლება ემზადება არჩევნების შედეგების გასაყალბებლად, იმისათვის რაღაც მიზანი აქვს დასახული და ქმნის წინაპირობას, რათა არასამთავრობოების შეფასებები თუ იქნება უარყოფითი და იქნება დაფიქსირებული ის რომ ეს მოხდა რაღაცა დარღვევები და იყო გაყალბება ხელისუფლების კანდიდატის სასარგებლოდ, მხარდაჭერილი უკვე დღეს უკვე ღიად გამოჩნდა რომ მართლა მათი კანდიდატია და არა მარტო მხოლოდ მხარდაჭერილი კანდიდატი და არა მარტო დღეს უკვე დიდი ხანია ჩანს და პრინციპში ამ როდესაც შეფასებები კეთება არც აქვს ამას მნიშვნელობა, მათი პარტიიდან არის დასახელებული თუ მხარდაჭერილი კანდიდატია. ეს შეფასება გამოიყენებული იქნება, რომ ეს ორგანიზაციები არიან პოლიტიკურად მიკერძებულები და შესაბამისად არ არის სანდო მათი განცხადებები, მაგრამ საერთაშორისო საზოგადოება, საერთაშორისო დამკვირვებლები ამბობენ, რომ არა, ეს არ არის, ეს პირიქით ითვლება ხელისუფლების მხრიდან წინასაარჩევნო დარღვევად. შეიძლება ჩაითვალოს და ისინი ენდობიან იმ დასკვნებს, რასაც დაწერენ ეს საერთაშორისო საზოგადოება. ჩვენი საერთაშორისო საზოგადოება ენდობიან იმ დასკვნებს, რასაც დაწერენ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციები. გავითვალისწინოთ, რომ წლის ბოლოა, წლის დეკემბერში უკვე გამოქვეყნდება Freedom House-ის შეფასებები, Freedom of the World მსოფლიოში თავისუფლების რეიტინგი გამოქვეყნდება წლის ბოლოს, ეკონომისტის დამოუკიდებლების ინდექსი გამოქვეყნდება, ანუ ძალიან ბევრი ანგარიში იქვეყნება, როგორც წესი დეკემბერში, იანვარში. ხო, და ვთქვათ, ეს არჩევნები ზოგადად იქნება ყველა ამ ანგარიშში, ხო? როგორც ჩაიბლის ეს არჩევნები, აუცილებლად მოხდება არა მხოლოდ უშუალოდ არჩევნები, არამედ წინასაარჩევნო და პოსტსაარჩევნო პერიოდები შევა ამ ანგარიშებში. ეს რო ველოდებით. ეს ერთი საკითხი, რაც ალბათ კი დიდი ალბათობით იქნება ხვალინდელი შეხვედრების მთავარი თემა, მაგრამ ამის გარდა საინტერესოა უშუალოდ უსაფრთხოების თვალსაზრისით. რას ისაუბრებენ, იმიტომ რომ ესაც ძალიან მნიშვნელოვანია. შეგაწყვეტინებ. მე უბრალოდ რამდენიმე ადგილას წავიკითხე, რომ ვთქვათ, ბოლტონის ეს ტურნე უნდა ამოვიკითხოთ
ამერიკა-ირანის ურთიერთობების ჭრილში. ხო, იცი რა, ამერიკა ირანის ურთიერთობები ამ შეხვედრისას არავის არ უხსენებია. ხო, ამერიკა-ირანის ურთიერთობების ჭრილში რომ ბოლტონის ვიზიტი საქართველოში, ვთქვათ, არის თუ არა, ვთქვათ, არ ვიცი, რაზე შეიძლება ისაუბრონ ამ მიმართულებით, მაგრამ ვთქვათ, არის თუ არა აუცილებელი, რომ თვით ბოლტონი ჩამოვიდეს საქართველოში და ხო შეიძლება რომ მე მისი მრჩეველი ჩამოვიდეს ასეთ შემთხვევაში საქართველოში, ხო? აქ არის მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის ირანი ამ შემთხვევაში ერთადერთხელ იყო ნახსენები ისეც იმ კონტექსტში, როდესაც საუბარი იყო აი ამ შეიარაღების ხელშეკრულებაზე და ამერიკულმა მხარემ ტრამპმაც განაცხადა ეს რომ ირანი, ჩინეთი და ჩრდილოეთ კორეა, როდესაც აწარმოებენ ატომურ იარაღს, ამ შემთხვევაში აი ამ შეთანხმებას აზრი არ აქვს და შემდეგ თვითონ ამ ბოლტონის ვიზიტის წინ იყო მის განცხადებაში ნათქვამი, რომ აი ისაუბრებდნენ თურქეთისა და ირანის საკითხებზე. აი აქ გაჟღერდა ეს ირანის თემა. თუმცა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე მაინც უბრუნდები ხო, ვისთან უნდა ისაუბროს? პუტინთან თუ პატრუშევთან უნდა ისაუბროს ირანსა და თურქეთზე, ან რაზე უნდა ისაუბრონ? ხო, არც უსაუბრი არ ყოფილა ამაზე საუბარი. ანუ რეალურად ამ თემებზე რა ყოფილიყო ერთი განცხადება მაინც იქნებოდა, რომ აი ამაზე ისაუბრეს, რაღაცა ითქვა, ხო? არ ყოფილა ასეთი განცხადებები. მთავარი იყო სწორედ აი ამ ხელშეკრულებიდან ამერიკის გამოსვლის საკითხი. პუტინმა დაიმუქრა, აი ეს არის მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, რომ საქართველოში ალბათ იქნება ამ თემაზე საუბარი. შესაძლოა არც კი გაკეთდეს განცხადებები, მაგრამ წესით უნდა იყოს. პუტინმა დაიმუქრა, რომ თუ კი ამერიკა გამოვა ამ ხელშეკრულებიდან, მას დასოკითხა, რომ სად წაიღებს თავის შეიარაღებას ამ რაკეტებს, რაც აქვს განლაგებული და თქვა, რომ პუტინი ემუქრება უფრო სწორედ ევროპის ყველა იმ ქვეყანას, ვინც თანხმობას მისცემს ამერიკას იარაღის განლაგებისათვის. აი ამ კონტექსტში საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველო არის ამერიკის პარტნიორი ქვეყანა, ოფიციალურად პარტნიორი ქვეყანა და რა პოზიცია იქნება საქართველოს, თუნდაც განცხადების დონეზე ძალიან დიდი მნიშვნელობა იქნება, მით უმეტეს, როდესაც ირანში ამერიკასთან ირანში უკაცრავად აზერბაიჯანში ყოფნისას ბოლტონმა თქვა, რომ გარდა იმ ორი თემის, რაზეც ვისაუბრე, მან თქვა, რომ აი ამ შეხვედრაზე ისაუბრეს ასევე ამერიკის მიერ რუსეთისათვის სანქციების გადახანგრძლივების და გამკაცრების საკითხზეც. თუ კი ბოლტონი აზერბაიჯანში საუბრობს ამერიკისათვის სანქციების დაწესება, ანუ დაწესებული სანქციების გამკაცრება გაფართოებაზე, აი ამ საკითხზე თუ საუბრობს, საქართველოში დიდი ალბათობით აუცილებლად იქნება საუბარი აი ამ იარაღთან დაკავშირებულ საკითხებზე. არ ვიცი რა ფორმით, განთავსების საკითხზე თუ ხა ესე პოლიტიკურ დონეზე მხარდაჭერილი განცხადების დონეზე, ნუ ფაქტია, რომ ეს საკითხი იქნება დღის წესრიგში, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ტურნეს, აი ამ ტურნეს მთავარი საკითხი არის რუსეთ-ამერიკას შორის ამ ხელშეკრულებიდან ამერიკის გასვლის საკითხი და შემდეგ უკვე ის პოზიციები, რაც ამერიკის მხრიდან გაჟღერდა, პოზიციები, რომელიც რუსეთის მხრიდან გაჟღერდა, ამერიკა ამბობს, რომ აუცილებლად გავა. სხვათა შორის, აი ამ შეხვედრის შემდეგაც ბოლტონმა თქვა, რომ ამერიკა გავა ამ ხელშეკრულებიდან. თუ პუტინთან გამართული შეხვედრის შემდეგ. ამის შემდეგ იყო სწორედ ეს პუტინის არა ამ შეხვედრაზე, ამ პრესკონფერენციაზე, არამედ შემდეგ პუტინის განცხადება, რომელიც ევროპის იმ ქვეყნებს დაემუქრა, ვინც ამერიკას თანხმობას ეტყვიან იარაღის განთავსებაზე. შესაბამისად, აი ამ სიტუაციაში ახალი არმს რეისია, ქართულად როგორ არის შეიარაღებათა შეიარაღების განთავსება. არმს გონკა ვარუჟენი რუსულად, ინგლისურად არმს რეისი და ქართულად როგორ იქნება შეიარაღებათა შეჯიბრი? არ ვიცი. ნუ ხო, ალბათ ხო. იმიტომ რომ ხა თუ კი რომელიც ერთხელ საბჭოთა კავშირმა უკვე წააგო ძალიან მაგრად, ხო? მეორედაც რუსეთი წააგებს, ორი აზრი არ არის, იმიტომ რომ ამდენი ფული ფიზიკურად ნავთობს არ მოაგდა, ნავთობის გარდა რუსეთი არაფერს არ აწარმოებს პრინციპში. მით უმეტეს ტრამპმა გააკეთა განცხადება, რომ იზრდება ეს ხელშეკრულება არაფერს არ უშლის ხელს, არ არის წინაღობა იმისთვის, რომ რუსეთმა გაზარდოს ეს ხელშეკრულება.
და თქვა მან რომ ამერიკა გაზრდის აი ამ ატომური იარაღის წარმოებას და ის ქვეყნები თქვა ვინც ის ქვეყნები ნახავენ რა მოვოთ ვინც თქვა ეწინააღმდეგებიან იმას რომ არ ასრულებენ აი ამ შეთანხმების პირობებს ამერიკა გაზრდის აქვს რესურსი რომ გაზარდოს თავისი შეიარაღება ამას გაზრდის ლეგალურად იმ შემთხვევაში თუ კი ამ ხელშეკრულებიდან გამოვა რეალურად ხო აი ეს თქვა აი მიზანი რა მიზანი აქვს პუტინს, როდესაც ასე წინააღმდეგება ამერიკის ხელშეკრულებიდან გამოსვლას. ამერიკა და რუსეთი განსხვავდებიან ერთმანეთისგან იმით, რომ ამერიკა დადებულ პირობებს, შეთანხმებებს ასრულებს, როგორც ცივილიზებული სამყაროს წარმომადგენელი. რუსეთი ამ შეთანხმებებს არ ასრულებს. ახლა გვაქვს მოცემულობა ისეთი, რომ ამერიკას ეკრძალება რაღაცა იარაღის, აქვს თავისი პირობა და ეკრძალება ამ იარაღის წარმოება, განთავსება და ასე შემდეგ. რუსეთი და ირანი აწარმოებენ. რუსეთი და ჩინეთი ბოდიში. მაგრამ აწარმოებენ. შესაბამისად, თუ კი ამ ხელშეკრულებიდან გავა ამერიკა, ეს მას ნიშნავს, რომ ამერიკაც დაიწყებს წარმოებას. ანუ ისე, რასაც ამერიკა თავის უფლებას არ აძლევს, რომ შეთანხმება დაარღვევოს და გააკეთოს, შეთანხმების დარღვევით გააკეთოს, გასვლის შემთხვევაში ამას გააკეთებს. აი ამისი ეშინია რუსეთს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის ვერ გაუწევს კონკურენციას იმ შემთხვევაში, თუ კი ამერიკას ექმნება საშუალება, როგორც თვითონ უნდა ის იმ დონეზე აწარმოოს ეს აღარ. ეს პრობლემა დგას, თორე რეალურად აქ სხვა პრობლემა არ დგას, ხო? ამ დოკუმენტს ამ შეთანხმებას იცავს ამერიკა, არ გვაქვს რუსეთი აწარმოებს და არ უნდა რომ ეს საშუალება გქონდეს ამერიკას. სხვა აი ამ კონტექსტში სხვა არაფერი არ იკითხება, შესაბამისად ტრამპის გაბრაზება გასაგებია და პოზიციაც გასაგებია, მით უმეტეს რომ მთელი ცივილიზებული სამყარო ნატოს ჩათვლით ამბობენ რომ კი აი ასია, რუსეთი არ ღვევს პირობებს და ამერიკა არ არღვევს. ოკეი და ბოლოს რომ მოვასწროთ გუშინდელი ამერიკაში მომხდარი გუშინდელი ამბები. ესაც ბომბებს უკავშირდება, ხო? ესაც ბომბებს უკავშირდება, ხო? ძალიან საინტერესო ამბავია. ჯერჯერობით არაფერი არაა ცნობილი თქვათ არა, ერთადერთი რაც FBI-მ დღეს გააკეთა განცხადება იყო ის, რომ მათ გამოძიება მაჩვენა, რომ ეს ყველაფერი გაკეთებულია ერთი ადამიანის მიერ. ხო, მეტი სხვა დეტალები ამასთან დაკავშირებით არის. საუბარია რამდენიმე პირისთვის ბომბის გაგზავნაზე ობამა CNN-ის ოფისი, CNN-ის ოფისი, ჰილარი კლინტონის ოფისი, ეს არის სამი, ხო? ობამა, კლინტონი, CNN-ი, ჯორჯ სოროსთან. სოროსი, ხო. და ერთი იყო კიდევ, ანუ ხუთი ადგილი იყო, როგორც და დღეს რობერტ დე ნიროს რესტორანი გახდა ცნობილი. ანუ 6 იყო ჯამში. ხო, და თან რაც მთავარია იგზავნებოდა პოსტით, ერთი ანუ ხელწერა იყო ყველგან ერთად, იგზავნებოდა სადაც ბომბებს პავრობდნენ საფოსტო ყუთში. და FBI-ის დღეს რაც არის ცნობილი არის ის, რომ ეს ბომბები არ ამოქმედებულა, საბედნიეროდ არ ამოქმედებულა. არც ერთი, იმიტომ რომ ანუ ფაქტობრივად იქამდე აღმოაჩინეს, იმიტომ რომ საფოსტო გზავნილების შემოწმებისას იქნა ძირითადად აღმოჩენილი ერთადერთი საფოსტო ყუთში, უკვე ნუ შემოწმებას ალბათ არ გადის, როგორ რა იდება ხო ამ ყუთში, როდესაც გახსნეს იყო CNN-ის ოფისი, სადაც არ ამოქმედებულა, მაგრამ შენობის ევაკუაცია მაინც განხორციელდა, თუმცა არ ამოქმედებულა. ინფორმაცია ეს ბომბები რამდენად მოქმედი ანუ უმოქმედო იყო. ანუ უბრალოდ უმოქმედ ანუ ეს ბომბები იყო თუ არა ყალბი და არა ნამდვილი, ამაზე ესეთი ინფორმაცია არ არსებობს. ნამდვილი ბომბები იყო, უბრალოდ არ ამოქმედებულა. აი ამაზეა საუბარი და ნუ ასე იყო ჩაფიქრებული რომ არ აქ მოქმედებული იყო თუ უნდა მოქმედებული იყო ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ის რომ თქვა ეს არ არის ყალბი ბომბები ფაქტია რომ არ არის ყალბი ბომბი, ხო? როდესაც მარტო ანუ თამაშისთვის, როდესაც გზავნი რაღაცა ისეთი სუბუქი მუქარისთვის გზავნი ყალბ ბომბს, ხო, რეალურად ისეთი რომელიც არ ამოქმედდება არასოდეს. ეს ბომბი ამოქმედებოდა, ამაზეა ლაპარაკი. ანუ ნამდვილი ბომბები იყო, უბრალოდ არ ამოქმედდა. რატო არ ამოქმედდა? ამას იძიებს და ცხადია იძიებენ იმას ვინდა და ერთადერთი ვიცით ამ დროისათვის, რომ ეს იყო ერთი კონკრეტული ადამიანი, ვინც ამ რამდენიმე მისამართზე გაგზავნა ეს ბომბები. იმედია FBI იპოვის და გაკეთდება ცოტა უფრო მეტი განმარტება, რას უკავშირდება, ვისი ხალხი რას ნიშნავს აი ამ ჯგუფიც არის, თქვა სამიზნე ჯგუფი, ეს 6 ადამიანი კონკრეტულად არიან შერჩეული, ხო? ანუ რესპუბლიკა ტრამპის კრიტიკოსები არიან, დემოკრატები, თქვა ცხადია, არავინ ამბობს, რომ თქვა რესპუბლიკელების ხელი ურევიან რაღაცა, მაგრამ თქვა უცნაურად შერჩეული ჯგუფია, საინტერესოდ შერჩეული ჯგუფი, რომელსაც რაღაც საერთო
ნიშან-თვისებები გააჩნიათ. კი, მართალია, კი, ეს რა ქვია, ტრამპი ვერ იტანს დემოკრატებს, მაგრამ ნუ ახლა იმდენზე არ არის არც ტრამპი და არც ბომბი გაუგზავნოს ხალხში. გაუგზავნოს, ხა, ნუ წარმოუდგენელია, გაგვეცინა ორეს გაგვეღიმა. ნახოთ, ამაზეც ალბათ უკვე შემდეგ კვირაში იქნება უფრო მეტი ინფორმაცია და მოგვიწევს ამ თემებზე მსჯელობა. თავარი მაინც ბოლტონის საქართველოში ვიზიტი იქნება, ამას ველოდებით და გვაინტერესებს. ცხადია, ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს, მანამდე ჩვენი გადაცემის ჩანაწერი, ვინც პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ, შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასოებით მე-7 სართული და პირველი რადიოს ვებგვერდზე. ნახვამდის მომავალ ხუთშაბათს 5 საათზე ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ამბები, რომლებიც ცulis მსოფლიოს. Gorbachev, tear down this wall. Наступает диктатура, заявляется ისტორიული მოვლენები, რომლებიც გლობალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. Ladies and gentlemen, we got him. გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს გარეშე მიიღება და ჩვენ გვეხება. Today, our fellow citizens are very free. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მე ვარ ქართველი და მაშაცა და მე ვარ ევროპელი. ერთად განვიხილოთ გლობალური ამბები. მე-7 სართული, პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში.